მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენ მყოფებით ტაროსარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. რა შანსები გაგიშვიათ ხელიდან და რა შანსები გამოჩნდება ისევ? ვნახოთ. რა შანსები გაგიშვიათ ხელიდან? ნახოთ აბა წარსულში. თქვენი გულისყვეთა ალბათ აი ამ შანსების გაშვებასთან დაკავშირებით. ნახოთ აბა. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? როგორ ხედავთ თქვენ ეხლა კარტი, აბა ნახოთ. თქვენ ხედავთ სიცრუეში. ნახეთ, მოტყუებული, იმედგაცრუებული, ხო? აშკარად ჩანხართ აი ასე. რომ აშკარად შანსები გაქვთ გაშვებული ხელიდან. იცით რა არის? ახლა ეს არის ერთგვარი გამოცდა, ერთგვარი გაკვეთილი გაიარეთ თქვენ. აი შანსი რომ გაუშვით ხელიდან, ხო? ალბათ არ იყავით მზად თქვენ იმ პერიოდში, რომ გამოგეყენებინათ ეს შანსი სათქვენოთ. არ იყავით მზად. ვერ განჭურით ეს შორს, ვერ ჩაწვდით სიღრმეებში ამ შანსის სიღრმეებს ვერ ჩაწვდით. არ ქონდათ იმს გამოცდილება, გესმით? ამიტომაც სამყარომ წაიღო უკან. აი ამას ქვია უკვე გამოუყენებლობა, თქვენ ვერ გამოიყენეთ ეს შანსი. ვნახოთ აბა როგორ ხედავთ. როგორ ხედავთ აი ამ შანსის გამოუყენებლობით თქვენ რა დაგაკლდათ? აბა ვნახოთ რა დაგაკლდათ. ეს არის პაჟის კვერთხები. ნუ ესე იგი აქ ჩანს ბედი. ბედი გაგიშვიათ ხელიდან, როგორც ჩანს. საუბარი იყო ამ ბედზე, მაგრამ ნუ რაღაც რაღაცეებს მიაქციეთ ყურადღება, რაღაც რაღაცეებს ძალიან ჩაუღრმავდით ზედმეტად, იმაზე არც უნდა გაგემახვილებინათ ყურადღება და აღმოჩნდა ის, რომ თქვენმა აი ამ მიდგომებმა პირიქით თქვენვე შეგიყვანათ შეცდომაში. ანუ იმედგაცრუება გაქვთ, გესმით? იმედგაცრუებული ხართ თქვენ აი ამ რაღაცა შანსთან დაკავშირებით. ფაქტიურად ეს ეხება თქვენს ბედს. კი ბატონო, ვნახოთ, აბა კიდევ რა შანსი ჩანს, აბა რა შანსი კიდევ? რა გაგიშვიათ ხელიდან? ა ბატონო, ჩანს აქ კიდევ აი რაღაც ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ჩანს, იცით? ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ჩანს რაღაცა პრობლემა თითქოს. აბა მოდით ვნახოთ, ეს რასთან დაკავშირებით არის? ცხრიანი ყვავი, რვიანი ყვავი, ჯანმრთელობაზე საუბარი. ეს არის ერთი წამით, ეს არის რვიანი სკვერთხები და აგრეთვე ცხრიანი სკვერთხები. ეს არის ფიქრები, ემოციები, ნერვიულობა, გამოუვალი მდგომარეობა. აბა ვნახოთ, რასთან დაკავშირებით. ეს არის სახელმწიფო სტრუქტურასთან დაკავშირებით, სამსახურთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით. ჩანს თქვენი ნერვიულობა, თქვენი ფიქრები და გინდათ რომ რაღაცნაირად გამოძვრეთ ამ სიტუაციიდან. ესეც ერთგვარი შანსია, რომელიც თქვენ ვერ გამოიყენეთ, გესმით? რაღაცა შანსი ვერ გამოიყენეთ თქვენ და აი ამ შანსის გამოუყენებლობაზე თქვენ ერთგვარი სტრესი გაქვთ მიღებული. ესე იგი, ეს რაღაც შანსი ფინანსებთან დაკავშირებით, აი ნახეთ, ფინანსებთან დაკავშირებით, უფრო სამსახური, ფინანსები, კარიერა, ბიზნესი და თქვენი ნერვიულობა. თქვენი ნერვიულობა, ასე ვთქვათ, კრახი. ესე იგი, ეს მეორე შანსი, რომელიც ვერ გამოიყენეთ თქვენ ცხოვრებაში. ხო, ვიღაცაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, კიდევ რაღაცებია სათქმელი. კიდევ რა შანსი გაუშვით ხელიდან? იმიტომ რომ ცხოვრება გრძელია, ხო, ეს სიცოცხლის ხაზი. რაღაცები ხდება, რაღაცა მოვლენები, სიტუაციებს გავდივართ, რაღაც განსაცდელებს გავდივართ. ვნახოთ აბა კიდევ რა ჩანს, რა გაგიშვიათ ხელიდან. აბა ვნახოთ. ვნახოთ აბა. ეს არის ოთხიანის თასები. აქ ჩანს ისევ რომანტიული, სიყვარულის საკითხი, რომელიც გაგიფრინდათ ხელიდან, რომელიც თქვენ ვერ გამოიყენეთ. აქ ჩანს აგრეთვე მონეტები. ეს არის ხანგრძლივი რომანტიული შეხვედრა, რომელიც დასრულდა, ასე ვთქვათ, კონფლიქტით, ჩხუბით.
თქვენ ესეც ვერ გამოიყენეთ, ესეც გაუშვით ხელიდან, ეს ვარიანტი, ეს შანსი. Კიდევ ვნახოთ, აბა კიდევ რა გაგიშვიათ ხელიდან, აბა ვნახოთ რა შანსი. Რა შანსია გაშვებული, აბა ვნახოთ, ათიანის თასები და ათიანის თასები, კი ბატონო, კვერთხების დედოფალი და ცხრიანის კვერთხები. Აქ შანს ესეთი სიტუაცია რა სიყვარულთან დაკავშირებით, აი რაც ეხება რომანტიკულ ურთიერთობას, ხო? Აი თქვენ ხართ ძალიან სკეპტიკურად. Ანდა იცით რა არის? Აი ძალიან უღრმავდებით, რაღაცა ზედმეტად ამუქებთ და აბუქებთ სიტუაციას, გესმით? Აი იმას ესეთი ცხვირი აქვს, ამას ესეთი თვალი აქვს, იმას ესეთი ლაპარაკი აქვს, იმას ესეთი აზროვნება აქვს, იმას ესეთი მიდგომა აქვს ამ საკით. Აი ძალიან ზედმეტად აქცევთ ყურადღებას. თითქოს თქვენ იყოთ იდეალური. Იცით რა, არავინ არ ვართ იდეალურები. ყველას გვაქვს რაღაცა ნაკლი. Თუ გინდათ რომ რაღაცა ბეც ეწიოთ, თუ გინდათ რომ ბეც ეწიოთ, ხო? რაღაცაზე უნდა დახუჭოთ თვალი. Არ შეიძლება ასე ყველაფერზე გამოკიდება. არ შეიძლება ასე ყველაფრის გართულება. იოლად შევხედოთ ცხოვრებას, ხო? იოლად, იმიტომ რომ იმდენად ხანმოკლეა წუთი სოფელი, ისე სწრაფად გადის დრო, ისე სწრაფად რომ აი არ ვიცი, პირდაპირ მოხედვასაც რო ვერ ვასწრებთ, ისე გადის დღეები, წუთები, საათები, წლები. ამიტომ თუ გინდათ რომ რაღაცას ეწიოთ ცხოვრებაში, ყავდეთ შვილები, ქმარი, ოჯახი, შვილიშვილებს მოესწროთ, მათ სიხარულს მოესწროთ, ამიტომ გირჩევთ, შემოკარგო რომ თუ გინდათ რომ ბეც ეწიოთ, დაოჯახდეთ, ხო? აი ნუ იქნებით კონფლიქტურები, ნუ შეუქმნით თქვენს პარტნიორს სცენებს, ეჭვიანობის სცენებს, რაღაცა კონფლიქტურ ხელოვნურ სცენებს ნუ შეუქმნით. ეს იყავით პოზიტიური, ესე ტკბილი, ტკბილი იყავით, ტკბილი. გამოასხივეთ სიყვარული. სითბო შეუქმნით ადამიანს. და არა მარტო თქვენს პარტნიორზეა საუბარი, საერთოდ ზოგადად. საზოგადოებაში სადაც იტრიალებთ, ხო, აი პოზიტივი გამოასხივეთ, იმიტომ რომ რასაც თქვენ როგორ ენერგიასაც გამოასხივებთ, ხო, იგივე დაგიბრუნდებათ სარკისებური პრინციპით, ბუმერანგის პრინციპით, რასაც ძალიან ხშირად ვისმენთ ხოლმე. ბუმერანგის პრინციპი სამყაროდან როგორ ენერგიებსაც გამოვასხივებთ, იგივე დაგვიბრუნდება. როგორ ჩვენ მოვექცევით ადამიანებს, ისე მოგვექცევიან. და ესე. ეხლა ვნახოთ, აბა კიდევ ვნახოთ, ერთი ორი არკანი ამოვიღოთ, კიდევ ვნახოთ რა შანსები გაგიშვიათ ხელიდან, აბა ვნახოთ. აი აქ ამოვიდა ჯოკერი და ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ არ შეგიძლიათ მოვლენების მართვა. იცით რა არის, შეიძლება რაღაცა სიტუაციის წინაშე აღმოჩნდეთ, რომ აი და უკვე უნდა დაუჯახდეთ. აი უკვე უნდა მოხდეს თქვენი ბედნიერება, თუნდაც პირად საკითხებში, თუნდაც ფინანსებთან დაკავშირებით. აი ეს არის, უკვე უნდა რაღაცა წარმატებას მიაღწიოთ და ამ დროს რაღაცა ფუჭდება, რაღაცა საქმე. რაღაცა გემართებათ, რაღაცა დაბკოლება ჩნდება, გესმით? აქ ჩანს თქვენი მაგიური ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით, მაგიური ზეგავლენის ქვეშ. ეხლა ნახეთ, ეხლა პირდაპირ მნიშვნელობით ნუ გაიგებთ ამას, რომ თითქოს ვიღაცა მაგია გაგიკეთათ ან რაღაცა. არა. შეიძლება თქვენ ყავდეთ მოშორნე ადამიანი ან ადამიანების ჯგუფი, რომლებიც შორიდან მენტალურ დონეზე, ენერგოინფორმაციულ დონეზე აბინძურებდნენ თქვენს ბიოველს. აი ამ შორით, ქვეცნობიერად. შეიძლება თვითონ ეს არ ცუნდოდეთ, მაგრამ აი გაიფიქრა თქვენზე ცუდი, всё, მორჩა, თქვენგან წამოვიდა ნეგატიური ენერგია და იმან დაიწყო დაზიანება უკვე თქვენი ენერგოინფორმაციული ველის. გესმით? თუ ასეთი ადამიანები არიან მრავლად, მაშინ მით უფრო მეტი უარყოფით ენერგია მოდის მათგან, გესმით? ამიტომ ყოველთვის ეცადეთ, რომ ასეთი ადამიანების რიცხვი იყოს ცოტა. აი ასეთი მოშორნე ადამიანების.
თუ დაინახავთ, რომ ვიღაცა ცოტა ისეთ თვალზე გიყურებთ, ეცადეთ, რომ მასთან დაათბოთ ურთიერთობა. გესმით? ან რაღაცა უყიდოთ პატარა საჩუქარი, ან ტკბილად დაელაპარაკოთ. მოკლედ, ამისთან ადამიანებთან ეცადეთ, რომ ტკბილად იყოთ. მეცაც გეტყვით, ჩაიხუტეთ მტერი, მტერი ჩაიხუტეთ, თუ გინდათ, რომ გადარჩეთ აი მისგან წამოსული ამ უარყოფითი ენერგიებისაგან. გესმით? და თქვენ ასე მიაღწევთ მეტ წარმატებას ყველაფერში აბსოლუტურად, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე ფინანსურ საკითხებშიც. დაიმეგობრეთ თქვენი მტრები, პოზიტიურად განეწყვეთ ადამიანების მიმართ. თქვენ არ იცით, ვის გულში რა ტრიალებს, ხო? ვის ტვინში რა ტრიალებს. ამიტომ ყველას მიმართ იყავით ძალიან პოზიტიური, რომ არავინ არ დაუშვას თავის თავში, რომ რაღაცა ბოროტება გაგიკეთონ. ან რაღაცა ბოროტული აზრი გაივლონ თქვენს წინაში. იმდენად კარგად მოეკეცით ყველას. გესმით? აი თქვენი მნიშვნელოვანება უფრო მაღალ დონეზე აწიეთ, გესმით? აი ურთიერთობებში. და დაე მისაბაძი იყავით თქვენ სხვებისთვისაც, რომ აი თქვენ ესეთი კარგი ხართ და მან არ უნდა მისცეს თავისავს უფლება, რომ თქვენ რამე ცუდი გაგიკეთოთ. გესმით? ხო, რაღაც აი ძალიან მარტივი პრინციპია, ხო? არ არის ეს რთული გასაკეთებელი. პირიქით, თქვენთვისაც კარგი იქნება და მათთვისაც კარგი იქნება, რომ თქვენ დაანახებთ წეშმარით, ნამდვილ, ნორმალურ სიკეთეს, კეთილად მოქცევას, რომ მათაც აი ესეთი დამოკიდებულება ქონდეთ თქვენთან. აქ ჩანს, ხო ხედავთ, ხელი შემშლელი, მაგიური აი ესეთი ნეგატიური ჩარევები თქვენს ცხოვრებაში, აი ამ ადამიანების მხრიდან. კიდევ გეუბნებით, შეიძლება მათ ეს არ ქონდეთ ესე მიზანმიმართულად, რომ აი ამას და ამას ესე ავურიოთ ცხოვრება ან რაღაცა. მაგრამ ქვეცნობიერად, ქვეცნობიერად მოდის თქვენგან აი ეს ნეგატიური აზრები, ენერგოინფორმაციული ველი, რომელიც აზიანებს თქვენს ბიოველს. ხო, აღარ გავიმეორებ ახლა, როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ ასეთი ადამიანების მიმართ, რომ აი აიცდინოთ თავიდან აი ესეთი ნეგატიური ზეგავლენები. ეხლა ჩვენ გადავიდეთ რა შანსები გაუშვით, ნუ მეტნაკლებად ჩამოვთვალეთ. მოდით ახლა ვნახოთ, რა შანსები გამოჩნდება ისევ. რა შანსები გამოჩნდება ისევ, აბა ვნახოთ. რომ იგივე შეცდომები არ დაუშვათ, ხო? რა შანსები გამოჩნდება, აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ, შემოკარგებო, რა შანსები გამოჩნდება ისევ. რვიანის გული. რვიანის გული, ნახოთ აბა. ცხრიანის რა ქვია იმას? აქ ჩანს რვიანის გული და ცხრიანის მონეტები. კი ბატონო, შემდეგ განვაგრძოთ. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ახლა რა შანსები მოდის და რა შანსები არ უნდა გაუშვათ ხელიდან. გესმით? რა შანსები გამოჩნდება ისევ? რა შანსები გამოჩნდება ისევ? აი აქაც ჩანს ისევ მაგიური ზეგავლენა, რომელიც თქვენ მოყვებათ წარსულიდან. ნუ აი ვერ მართავთ თქვენ ამ სიტუაციას, თქვენ უნდა შეიცვალოთ. თქვენ უნდა შეიცვალოთ ადამიანების მიმართ, იმიტომ რომ იყვნენ მოშურნე ადამიანები და იქნებიან ისევ მოშურნე ადამიანები. გესმით? თქვენ თუ არ შეიცვალეთ, ეს მოშურნე ადამიანები ისევ იქნებიან და ისევ გაძლიერდება ეს რაღაცა უარყოფითი ენერგიები მათგან. აქ ჩანს თქვენი სასიყვარულო სფერო, პირადი ასე ვთქვათ სფერო, სადაც ჩანს თქვენი ასე ვთქვათ თქვენი ცხოვრებიდან გასვლა პიროვნების, თქვენი ცხოვრებიდან გასვლა და თქვენი მარტო ყოფნა და უკმაყოფილება. გესმით? უკმაყოფილება. და აქაც ჩანს მაგიური ზეგავლენა, სიტუაცია, რომელსაც თქვენ ვერ მართავთ. გესმით? თქვენ არ გაგაჩნიათ აი ეს მიდგომა, ის სადავეები, არ გაგაჩნიათ, რომ თქვენ ეს სიტუაცია მართოთ თქვენი ინტერესებით. არ გაგაჩნიათ ეს მიდგომა, ან რაღაცა გიშლით ხელს. მოკლედ, შანსი არის ასეთი, მომავლიდან თქვენს პირად სფეროში, პირად საკითხებში გამოჩნდება პიროვნება,
რომელიც აი რაღაცნაირად თქვენ ეხლა გაფრთხილებული ხართ ეხლა ამ ინფორმაციით. გაფრთხილებული ხართ რომ თქვენ სიტუაციას ვერ მართავთ, მაგრამ ეხლა ამ ინფორმაციით თქვენ ეხლა უნდა გაითვალისწინოთ ეს, რომ შეიძლება მოხდეს ასეთი სიტუაცია. არის ალბათობა, რომ ეს პიროვნება გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. გესმით? აბა ვნახოთ ეხლა. აი ნახეთ, ემოციური გარღვევა ჩანს. აბა რა ვქნა ეხლა, როგორ გავალამაზო ეხლა ეს ინფორმაცია? ეს ელოდება ადამიანს, ვინც ეხლა მე მისმენს. ემოციური გარღვევა ამ პირადი ურთიერთობის რღვევასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ პერსპექტივა, რამდენად შეგიძლიათ თქვენ რომ შემოაბრუნოთ ეს სიტუაცია სათქვენოთ. სათქვენოთ. პიროვნება, რომელიც დაუშვათ როგორც საყვარლის სტატუსით არის თქვენ ცხოვრებაში და რამდენად შეიძლება რომ აი ეს საყვარლის სტატუსით აი ეს პიროვნება გადაიქნას მაგალითად მეუღლეთ. აი ვნახოთ, აბა სერიოზული ურთიერთობა, აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა სერიოზული ურთიერთობისთვის. აქ ჩანს ერთი წამით კარგად ავჩე ხო არგანები. ესე იგი, ერთი შეხედვით ჩანს ურთიერთობა საკმაოდ არამყარი და საკმაოდ საეჭვო. და ვნახოთ აბა რა პერსპექტივა ჩანს აქედან, რამდენად შეგიძლიათ თქვენ ეს ურთიერთობა შემოატრიალოთ. ესე იგი, საუბარი არის მომავლის პერსპექტივაზე, მომავლის შანსებზე, შანსზე, ერთ-ერთი შანსი. ვნახოთ, ეს არის პირველი შანსი, მომავლის პირველი შანსი. ვნახოთ, რამდენად შეძლებთ თქვენ, რომ აი ეს შანსი გამოიყენოთ სათქვენოთ. სათქვენოთ. შვიდიანის, ეს არის შვიდიანის თასები. თქვენ იმის მაგივრად, რომ იმოქმედოთ და რაღაცაი მთელი მობილიზაცია და მთელი ბერკეტები აამუშაოთ, თქვენი ქალური თუ არ ვიცი, ხო თუ მამაკაცი მისმენს, არ ვიცი. თქვენ დიპლომატია თუნდაც იმისათვის, რომ შეინარჩუნოთ ადამიანი, თქვენ ამ დროს ოცნებობთ. ოცნებობთ, თქვენ ხართ ოცნებაში, რომ ეს პიროვნება დარჩეს თქვენს გვერდით. ოცნებით ქვეყანა არაშენებულა, ოცნებით არაფერი არ გაკეთებულა. გესმით? შეიძლება ვიოცნებოთ, კი ბატონო, როგორ არა ვამბობ ხოლმე, რომ ვიზუალიზაცია, მაგრამ ეს არის სიტუაცია, როცა ქმედება საჭირო, გესმით? მოქმედება საჭირო აქ და არა ოცნებები. ეს უკვე ხდება ეს მოვლენა და ამ სიტუაციაში თქვენ უნდა იმოქმედოთ. აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება ახლა ეს სიტუაცია. სიტუაცია, სადაც ნახეთ, აი ეს სხვათაშორის ტაროში აი ეს არკანი მოიაზრება როგორც ორგულობა, ღალატი, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში მოდით კარგად გადმოვცეთ ეს, კარგი ინფორმაციით წავიკითხოთ. ეს არის, ნუ ძალიან დიდი სიხარული, კი ბატონო. აბა რასთან დაკავშირებით არის ეს სიხარული ამ ურთიერთობაში? ამ ურთიერთობაში ვნახოთ, აბა ვნახოთ, 10-იანის თასები. კი ბატონო, თითქოს შემოტრიალება ჩანს ამ ურთიერთობაში. ძალიან კარგი, თქვენი ოცნება ღმერთმა ქნას, რომ ისე შემოტრიალდეს და ისე იმოქმედოს, როგორც ვიზუალიზაციის პრინციპით, აი ჩვენი ოცნებები რომ მატერიალიზდება, ხო? თქვენ ნახეთ, აი სულგულები. სულგულებია, ერთადერთი აი ეს გამოჩნდა მაგიურიზე გავლენა, რომ თქვენ არ შეგიძლიათ სიტუაციის მართვა, ხო? და აი ეს ნახეთ, აი ეს ემოციური გარღვევა, რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია ჩანს. კონფლიქტური სიტუაცია. თითქოს პიროვნება დააპირებს თქვენგან გასვლას, თქვენი ცხოვრებიდან გასვლას, მაგრამ მერე ხდება რაღაცნაირად, თითქოს აი ეს სამი არკანი უკვე ათბობს რაღაცა სიტუაციას. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. რა ხდება? აბა თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. 6-იანის კვერთხები ამოვიდა აქ. 6-იანის კვერთხები. აბა რასთან დაკავშირებით არის ეს მიგრაცია, ეს რაღაცა დეკორაციები, რაღაცა აა საუბარია. საუბარია, იცით, დღისით, რაღაც აი ამ ურთიერთობა თითქოს დიალოგი გამართება. კიდევ შეგახსენებთ, ეს არის მომავლის შანსი, რომელიც თქვენ არ უნდა გაუშვათ ხელიდან. გესმით? ჯერჯერობით მივდივარ და აი რაღაც გიჭირთ. გიჭირთ რომ ეს სიტუაცია სათქვენოდ წამოიყვანოთ.
ასეთივე სიტუაცია ქონიათ თქვენ წარსულშიც, რომ რამდენიმე შანსი თქვენ ვერ გამოიყენეთ და ასეა მომავალშიც. რაღაცა შანსს თქვენ ვერ იყენებთ, წვალობს კარტი. გესმით? რაღაცა უჭირს, რომ რაღაც საბოლოოდ კარგი პასუხი დადოს. აქ ისევ ამოდის შვიდიანის კვერთხები. თქვენი ძალის ხმება ჩანს. რაღაცნაირად შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა, რაღაცნაირად გაიტანოთ, რომ იყვნენ ეს ურთიერთობა და მიიყვანოთ ბოლომდე, დაუჯახებამდე, გასერიოზულებამდე, რომ გასერიოზულდეს ეს ურთიერთობა. პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაშია, არასერიოზულად უყურებს ამ ურთიერთობას და რომ იყვნენ ცალი ფეხი აქვს განზე, რომ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, გესმით? ამ დროს თქვენ ეჭიდებით ამ ურთიერთობას, რომ რამენაირად შეინარჩუნოთ, გესმით? აი ეს ბრძოლები გაქვთ, გესმით? წინ მომავალში ეს ბრძოლები გელოდებათ. მოდით ახლა ვნახოთ სხვა ტაროც მოვიშველიოთ. დასტა, ტაროს დასტა, წითელი და შავი ბრილიანტები, რომელიც ძალიან გავს აი ამ კარტს თავისი მნიშვნელობით და უფრო კიდევ მეტია. აბა ვნახოთ, როგორი განვითარება იქნება მომავალში, აი ამ შანსს, აი ამ პიროვნებასთან თქვენს ურთიერთობას და მინდა გითხრათ, რომ აი ბეწვის ხიდზე გადიხართ თქვენ ამ პიროვნებასთან ერთად, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა აი ბეწვზე კიდია რა. ძალიან დიდი ძალის ხმევა გჭირდებათ, რომ რაღაცნაირად შეაკავოთ ეს პიროვნება და არ გავიდეს. კიდევ გეუბნებით ადამიანი, რომელიც არასერიოზულად უყურებს ამ ურთიერთობას, თუმცა თქვენ გინდათ მასთან ოფნა. აბა ვნახოთ, ურთიერთობის შეკავება, ურთიერთობის გაგრძელება, პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელება. აი აქ ჩანხართ თქვენ, როგორც ეტყობა ქალბატონზე ვსაუბრობდი ამდე ხანს, ეს ჩანხართ თქვენ. თქვენ ხართ ძალიან ისეთი შეყვარებული ქალბატონი, ემოციური ქალბატონი, ახალგაზრდა. აქ ჩანს სხვათაშორის ფინანსურად, ნუ ნორმალურად გრძნობთ თავს. საკუთარი თავის ფასი იცით და შესაბამისად, ნუ იცით, პატივმოყვარე ხართ, რატომაც არა. პატივმოყვარე ხართ და არ გინდათ, რომ ეს პიროვნება გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. და სხვა თუ არაფერი, იცით რა არის, გენანებათ აი ეს დრო, ის ენერგია, რაც თქვენ ჩაგიდვიათ აი ამ პიროვნებასთან ერთად. ნუ აი თანაცხოვრების პერიოდში. შემდეგ ვნახოთ, პერსპექტივა მაინტერესებს ახლა აი ამ შანსის, ამ მომავლის შანსის, რაც ეხება პირად ურთიერთობას. ნახოთ პერსპექტივა. პერსპექტივა. ეს არის 6-იანის მონეტები. აქ არ არის გამორიცხული, რომ იყოს დიალოგი დღისით, დიალოგი ამ პიროვნებასთან, სერიოზული დიალოგი თქვენი ურთიერთობის გაგრძელებასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ ვნახოთ, აბა რამდენად სერიოზულად მიუდგება ამ საკითხს. სხვათაშორის მოგისმენთ ეს პიროვნება, მოგისმენთ და ვნახოთ, აბა ის მზად არის, რომ ურთიერთობა გაგრძელდეს და ვნახოთ, აბა რამდენად პერსპექტივა ექნება თქვენი ურთიერთობის გრძელვადიან, აი ამ ურთიერთობას რამდენად ექნება პერსპექტივა. რამდენად ექნება პერსპექტივა, ვნახოთ. ოხ, ნეტა ეს არ ამოსულიყო ახლა. ეს არის, გეტყვით ახლა ვერ რაც არის ეს. ეს არის манипуляция. თქვენ არ შეგიძლიათ, უბრალოდ გიჭირთ აი ამ მოვლენების, ამ სიტუაციის მართვა. манипуляციის ქვეშ იმყოფებით, მაგიური ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით, დესტრუქციული ხასიათის მაგიური ზეგავლენა. დესტრუქციული რას ნიშნავს, იცით? დესტრუქციული, ჩემო კარგო, ეს იმას ნიშნავს, რომ იმდენად დიდია ნეგატიური ენერგიების აი როგორ გითხრათ, წამოსვლა, ნიაღვარი მოდის თქვენკენ. ნეგატიური ენერგიების ნიაღვარი, რომელიც ახდენს თქვენი ბიოველის დესტრუქციას, გესმით? დარღვევას, რღვევას ახდენს. და ამისათვის მე გითხარით, თქვენ როგორც უნდა მოიქცეთ, ესე იგი თქვენ გყავთ მოშურნე ადამიანების რაღაცა ჯგუფი,
რომელთაც რომლებიც ალბათ ან ეწინააღმდეგებიან ამ ურთიერთობას, არ უნდათ ეს ურთიერთობა, შურთ ეს ურთიერთობა, გესმით? ან უბრალოდ არ უნდათ რომ ამ ადამიანთან იყოთ. მე სხვა ახსნა არ მაქვს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. კარგით, კი ბატონო, ეს ერთი შანსი, რომელიც არის მომავლიდან. გაურკვეველია, გაურკვეველია. კიდევ გეუბნებით რაღაც თითქოს ეს პერსონალურ გაშლასავით ითხოვდა და ითხოვდა რაღაცა. აი, ვერაფრით ვერ ამოვლია ეს ინფორმაცია და ვერ მივიყვანე რაღაც დასასრულამდე. კიდევ და კიდევ გრძელდებოდა. ხო და დანარჩენს უკვე თქვენ თვითონ შეხედავთ, როგორ იქნება. როგორ იქნება? ეხლა ვნახოთ კიდევ სხვა შანსი. რა შანსი გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში მომავლიდან? აბა ვნახოთ. რა შანსი გამოჩნდება თქვენთვის მომავლიდან? გარდა აი ამ შანსისა, რაზედაც მოგიყევით, რაზედაც ვისაუბრეთ, პირად ურთიერთობას ეხებოდა ეს. ვნახოთ აბა მომავლიდან კიდევ რა შანსი მოდის თქვენკენ. ეს რა არის? ვნახოთ. მომავლიდან შანსები, მოვლენები, სიტუაციები, სადაც უნდა იყოთ ფრთხილად. აბა ვნახოთ. აქ ჩანს რვიანის მონეტები, კი ბატონო. თქვენ ჩანხართ აგრეთვე რაღაცა ნერვიულობა ჩანს, იმედგაცრუება. იცით რა არის? თქვენ რომ პირად ურთიერთობაში აი ესეთი რაღაც ცოტა დაძაბული გაურკვეველი სიტუაცია გაქვთ, ხო? ეს აი სახება ყველაფერზე, თქვენს ხასიათზე, თქვენს განწყობაზე, თქვენს საქმიანობაზე, ყველაფერზე აი სახება. ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენს სიტუაციებს, ჩვენს ქმედებებს, ჩვენს ცხოვრებას, ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ხო? თქვენ რომ ასეთი განწყობით ხართ, შესაბამისად ასეთი ნეგატივიც მოდის თქვენს ცხოვრებაში. ვნახოთ ეხლა, ტარო ჩვენ გვეხმარება ასეთნაირად, მიგვანიშნებს, გვაფრთხილებს, ვინც გაითვალისწინებს ამას, ის მოგებული იქნება. მე ხარ რჩევას გაძლევთ თქვენ რომ იყავით მეტად პოზიტიური. განეწყვეთ უფრო მეტად იმედიანად, რწმენით, პოზიტიურად და როგორც განეწყობით თქვენ, ხო, სამყარო ისეთნაირ სიტუაციებს გამოგზავნის თქვენკენ. გესმით? თუ იქნებით მუდამ დაღვრემილი, დეპრესიაში, რწმენის გარეშე, რომ აი არაფრის რწმენა თუ არ გექნებათ, მაშინ რა იქნება? ყველაფერს თქვენ შეხედავთ რაღაც ნაცრისფერფერებში, ხო? და ნაცრისფერფერებში რომ შევხედოთ ჩვენ ცხოვრებას, რას მივიღებთ მისგან? მისგან მივიღებთ მხოლოდ დეპრესიას, მხოლოდ ავადმყოფობას და მხოლოდ ნეგატიურ მოვლენებს, ხო ესეა? ამიტომ მეტად გავიცინოთ, გავხიარულდეთ და ვნახოთ აბა წითელი და შავი ბრილიანტების დასტა რას გვეტყვის. ეს არის აქ ჩანს თქვენი განვითარება მენტალურად. აგრეთვე ეს არის ოთხიანის კვერთხები, ოთხიანის კვერთხები. აქ ჩანს თქვენი მომჭირნეობა. ეტყობა ფინანსურად არც ისე სახარბიელოდ ხართ, იმიტომ რომ აქ ჩანს თქვენი მომჭირნეობა და იცით რა არის? არ უпроსურად ეს არის ოთხიანის კვერთხები, უკაცრავად ოთხიანის კვერთხები. აქ ჩანს მომავლის რაღაცა გეგმები, მომავლის გეგმებს სახავთ. და ეს არის რაღაც, იცით რა არის? მიაღწევთ კიდევაც თქვენ რაღაც აი კონდიციამდე, რაღაცა ბედნიერების, რაღაც კმაყოფილების კონდიციას მიაღწევთ და აი ამით იქნებით რაღაცა პერიოდი კმაყოფილი. და ეს უნდა შეინარჩუნოთ ახლა ეს სტაბილურობა. ვნახოთ აბა ეს სტაბილურობა რა სფეროშია? რა სფეროში? აი აქ ჩანს, ესე იგი, რაღაცა ორი მიმართულებით, ორი მიმართულება ჩანს თქვენ საქმიანობაში. ვერ გაგიკეთებიათ არჩევანი, რომელი უფრო მეტ სარგებელს მოგიტანთ. ამაზე თქვენ ფიქრობთ. აბა ვნახოთ. ვნახოთ, რომელი უფრო მეტ სარგებელს მოგიტანთ. უფრო იცით რომელი? ერთი წამით აკეთგენაც დავდოთ აბა ეს. ის საქმე მოგიტანთ თქვენ უფრო მეტ სარგებელს, რომელ სადაც იგრძნობთ რომ უფრო იზრდებით, გესმით? სადაც უფრო მეტი ცოდნა მოდის.
თორემ მეორე საქმე არის უფრო რუტინული, უფრო სამუშაო. შეიძლება აქედან უფრო მეტი შემოსავალი ქონდეთ მეორე საქმიდან, მაგრამ აქ ცოდნას იმდენს ვერ მიიღებთ, გესმით? ამიტომ ჩემი რჩევა არის, რომ ისეთი საქმე აირჩიოთ, სადაც ცოდნასაც მიიღებთ, მაგრამ შეიძლება ასეთი ანაზღაურება არ იყოს, როგორც აი ამ მეორეში. Ну, ეს რაღაცა აი ესეთი ვარიანტი ჩანს, გესმით? ისეთი შანსი, ასე ვთქვათ, მომავლიდან ფინანსური რაღაცა შანსი. Да ეს მომწონს უკვე თქვენი სტაბილურობა ჩანს, რაღაც ჰარმონიზირება ჩანს და ამას ყველაფერს ძალიან სერიოზულად, ძალიან გაწონასწორებულად აი აკეთებთ ამ არჩევანს. იცით რა, ფინანსური მიმართულებით თქვენ უფრო დამჯდარი ხართ და უფრო გონივრულად მოქმედებთ, ვიდრე პირად საკითხებში. პირად საკითხებში დაბნეული ხართ. პირად საკითხებში იბნევით, ნერვიულობთ და იმიტომ, გესმით? ნერვიულობთ პირად საკითხებში თქვენ, დაძაბული ხართ. არ გინდათ რომ ის პიროვნება გაუშვათ ხელიდან და დაძაბული ხართ და ნერვიულობთ. ამიტომ მოეშვით, მოდუნდით და მიენდეთ ცხოვრებისეულ დინებას. მიყევით, იმიტომ რომ სამყარო თვითონ ძალიან კარგად იცის, ვინ დატოვოს ჩვენს გვერდით და ვინ მოგვაშოროს. Да, აბა ნახოთ კიდევ რა შანსი მოდის მომავლიდან, ნახოთ. რა შანსი მოდის მომავლიდან? ეს არის პაჟის მონეტები. პაჟის მონეტები. რაღაც ახალი ამბავი, კარგი ამბავი მოდის, მოიჩქარეს თქვენკენ. შეიძლება ეს იყოს ფინანსური წარმატება. კიდევ გეუბნებით, თქვენ უფრო გიმართლებთ ფინანსური მიმართულებით. აი ნახეთ, ფინანსური მიმართულებით, აი რო იტყვიან ღმერთივით იქნებით რა, გამართული. Ну, აი ესე ძალიან ისეთი ცული შედარება გავაკეთე, მაგრამ აი ძალიან კარგად გამართებით წელში ფინანსური მიმართულებით. აი ნახეთ. Ну, სასწაული. შეხედეთ ფინანსური მიმართულებით შემოკარგო. აი თითქოს ეს არის ერთგვარი მანუგეშებელი თქვენთვის, რომ პირად ურთიერთობაში გაქვთ ცოტა არ იყოს დაძაბული სიტუაცია, მაგრამ ფინანსური მიმართულებით ხართ ძალიან კარგად, გადასარევად შეიძლება ითქვას, გადასარევად. აი ნახეთ, აქ ამოვიდა პირდაპირ უმაღლესი არკანი, ტუზის მონეტები. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, ვისთვისაც მნიშვნელოვანია ეს ფინანსური აი ესეთი კარგი მდგომარეობა, დასკრინეთ, შეინახეთ ეს არკანი, რომ ამ უნიკალურმა ინფორმაციამ იმუშაოს. ხო, აი ესეთი იყო ჩემოკარგებო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. Да ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რა შანსები გაგიშვიათ ხელიდან და რა შანსები გამოჩნდება ისევ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ და ამ ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენგან, როგორც ინფორმაციის მიღებაში, მიღების სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, რომ უკეთესად და უკეთესად იმუშაოს. ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის, შუამავალისთვის, თქვენსა და ტაროს შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ თქვენთვის გავშალოთ ტარო და უშუალოდ თქვენ შეკითხვებზე და მიიღეთ პასუხები. თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაძლიერებული, გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე მუშაობს ტარო ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი დღეები და მშვიდობიანი მომავალი ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.